1972 წლის ოქტომბერში ურუგვაის დედაქალაქ მონტევიდეოს აეროპორტში განსაკუთრებული აჟიოტაჟი იყო. სამოყვარულო რაგბის გუნდის Old Christians-ის ახალგაზრდა 20 წლის სპორტსმენები ჩილეში, სანტიაგოში მიფრინავდნენ, სადაც ამხანაგური მატჩი უნდა ჩაეტარებინათ. ბორტზე 45 ადამიანიდან თითქმის ყველა იცნობდა ერთმანეთს. თვითმფრინავში ნამდვილი სადღესასწაულო განწყობა იგრძნობოდა. მგზავრები მღეროდნენ, ხუმრობდნენ და ერთმანეთს რაგბის ბურთს სალონშივე ესროდნენ. ურუგვაის სამხედრო საჰაერო ძალების კუთვნილი Fairchild FH-277 ტიპის თვითმფრინავი კი ნელ-ნელა უახლოვდებოდა დედამიწის ერთ-ერთ ყველაზე საშიშ და არაპროგნოზირებად ადგილს, ანდების მთაგრეხილს, გიგანტურ მთებს, რომელთა გადაკვეთაც ასეთი მცირე ზომის ტურბოხრახნიანი ლაინერისთვის ყოველთვის დიდ გამოწვევას წარმოადგენდა. ამინდი მკვეთრად გაუარესდა. მთებში ძლიერი შტორმი და ნისლი დაიწყო, რის გამოც პილოტები იძულებულები გახდნენ გზად არგენტინის ქალაქ მენდოსაში დაშვებულიყვნენ და ღამე იქ გაეთენებინათ. 13 ოქტომბერს, პარასკევ დღეს, ამინდი კვლავ საეჭვო იყო, თუმცა პილოტებმა ფრენის გაგრძელების გადაწყვეტილება მიიღეს. ეს იყო პირველი, შეუმჩნეველი, მაგრამ საბედისწერო ნაბიჯი, რომელიც საბოლოოდ ტრაგედიით დასრულდა. დღევანდელი ვიდეო თავიდან ბოლომდე დოკუმენტური იქნება, მასში თქვენ ვერ გაიგებთ ვერც კონსპირაციულ და შეთქმულების ტიპის თეორიებს, იქიდან გამომდინარე, რომ ვიდეო, რომელსაც მან მოусმენთ ან უყურებთ, ძალიან მძიმე იქნება. მძიმე იქნება იქიდან გამომდინარე, რომ იმ ადამიანებს, რომლებიც ამ ისტორიის მთავარი გმირები არიან, საკმაოდ მძიმე ცხოვრებისეული გადაწყვეტილების მიღება მოუწიათ. რა გადაწყვეტილებაზეა საუბარი, ამას ცოტა ხანში გაიგებთ, მაგრამ სანამ უშუალოდ დღევანდელი ვიდეოს გმირებს და მათ ისტორიას მოგიყვებით, მანამდე გეტყვით იმას, რომ ჩემი არხის მეგობარი კომპანია არის ციფრული ინდუსტრიის აკადემია, რომელიც უკვე არაერთი თვეა ჩემს არხს გვერდში უდგას და მეტიც. აგერ უკვე არაერთი დღეა, რაც არსებობს პრომოკოდი პორტალი, რომელიც შეგიძლიათ გამოიყენოთ და მიიღოთ 15%-იანი ფასდაკლება ციფრული ინდუსტრიის აკადემიაში არსებულ ნებისმიერ კურსზე. თუ თქვენ გსურთ, რომ შეისწავლოთ ახალი პროფესია, შეიძინოთ თანამედროვე ციფრული უნარები ან გაიღრმავოთ ცოდნა, ციფრული ინდუსტრიის აკადემიაში ჩემი გამომწერებისთვის რეგისტრაციისას მოქმედებს სპეციალური პრომოკოდი პორტალი, რომელიც 15%-იან ფასდაკლებას მოგცემთ ნებისმიერ კურსზე. რა თქმა უნდა, ციფრული ინდუსტრიის აკადემიის ლინკი იქნება ვიდეოს აღწერაში, პრომოკოდს რაც შეეხება მექნება აპინული კომენტარებში, ასე რომ არ გამოგრჩებათ, მოდით ახლა მივუბრუნდები თვითმფრინავის ისტორიას და იმისთვის, რომ ყველაფერში კარგად გავერკვეთ, ქრონოლოგიურად მივყვეთ მოვლენების განვითარებას. ფერნანდო პარადო, იგივე ნანდო, როგორც მას მეგობრები ეძახდნენ, იყო ერთი ჩვეულებრივი 20 წლის ახალგაზრდა ბიჭი, რომელიც მამის საყოფაცხოვრებო მაღაზიაში მუშაობდა. გატაცებული იყო მოტოციკლეტებით და სამოყვარულო რაგბით. პერიოდულად ნანდო და მისი გუნდის წევრები უცხოეთს სტუმრობდნენ სამოყვარულო მატჩების სათამაშოდ. ამიტომ როცა მწვრთნელმა გუნდს გამოუცხადა, რომ ისინი ჩილეში, კერძოდ კი სანტიაგოში მიფრინავდნენ, გუნდის წევრები შეთანხმდნენ, რომ თან წაიყვანდნენ ოჯახის წევრებსა და მეგობრებს. მინდა რომ ერთად წავიდეთ. რამდენიმე თვეში უნივერსიტეტს დაამთავრებ. მუშაობის გარდა აღარაფერს იზამ. მონტევიდეოში საუკეთესო იურისტი იქნები და ყველა ვიამაყებ შენით. მაგრამ დავიშლებით გესმის? იცოდე, ეს შეიძლება ჩვენი უკანასკნელი საერთო მოგზაურობა იყოს. ეს იყო აბსოლუტური ბედნიერების მომენტი. მეგობრებთან ერთად მოგზაურობის მოლოდინში ვიყავით. ეს მგზავრობა სიყვმაწვილესთან და მშვიდობებას ჰგავდა. თითქოს ამის შემდეგ მშობლებზე დამოკიდებულებით ნაკლებად ვიქნებოდით. ფერნანდო პარადომ მატჩზე დასასწრებად დაპატიჟა დედამისი ევგენია და უმცროსი და სიუზი. მინდოდა რომ დედისთვის და დისთვის ჩემი სიყვარული მეჩვენებინა. ისინი ჩილეში იშოპინგებდნენ, კარგად გაატარებდნენ დროს და ორშაბათს სახლში დაუბრუნდებოდით, მაგრამ ყველაფერი სულ სხვაგვარად წარიმართა. როგორც უკვე მანამდე გითხარით, სპორტსმენები და მათი ოჯახის წევრები გაფრინდნენ კომპანია Fairchild-ის მიერ წარმოებული თვითმფრინავის დახმარებით. ეს ის დეტალია, რომელსაც ხაზი აუცილებლად უნდა გაუსვა, იმიტომ რომ ამ კომპანიამ ჯამში 78 წელი საჰაერო ხომალდი გამოუშვა და არც ერთ მათგანს არ ჰქონდა კარგი რეპუტაცია საავიაციო სივრცეში. Fairchild FH-277 თავისი არსით სამხედრო სატრანსპორტო თვითმფრინავის ბაზაზე შექმნილი სამოქალაქო ლაინერი იყო, რომელსაც სუსტი ძრავები ჰქონდა. როცა ასეთი ხომალდი წარიელია, ის იდეალურად დაფრინავს. თუმცა 45 მგზავრით, მათი ბარგითა და სპორტული აღჭურვილობით გადატვირთული Fairchild-ისთვის ანდების უზარმაზარი მთები და იქ არსებული ძლიერი საჰაერო ნაკადები ფაქტობრივად კრიტიკულ ზღვარს წარმოადგენდა. გაუარესებული ამინდის გამო თვითმფრინავი თავიდან არგენტინაში დაეშვა. თუმცა გავითვალისწინოთ ის ფაქტი, რომ ის მაინც სამხედრო სატრანსპორტო საშუალებად ითვლებოდა თავისი ტიპიდან გამომდინარე და შესაბამისად ქვეყანაში 24 საათზე მეტხანს გაჩერების უფლება არ ჰქონდა.
13 ოქტომბერს, პარასკევს, დღის 14 საათსა და 18 წუთზე თვითმფრინავი არგენტინის ქალაქ მენდოსადან აფრინდა. ბორტს მართავდა გამოსტილი პილოტი, პოლკოვნიკი ხულიო სერარ ფერადესი, რომელიც ამ მარშრუტს უკვე 30-ად ასრულებდა. მეორე პილოტი კი ოფიცერი დანტე ექტორ ლაგურარა გახლდათ. იმისათვის, რომ უკეთ გავიგოთ თუ რამ გამოიწვია შემდგომი კატასტროფა, აუცილებელია რომ შევხედოთ პილოტების ჩანაწერებს. მთებზე პირდაპირი გადაფრენა ღრუბლებისა და ციკლონის გამო შეუძლებელი იყო. ამიტომ ეკიპაჟმა ალტერნატიული, იუსებრი მარშრუტი აირჩია. გეგმა ასეთი იყო: მათ უნდა ეფრინათ სამხრეთით, მიეღწიათ პლანჩონის უღელტეხილისთვის, სადაც მთები შედარებით დაბალი იყო. შემდეგ უნდა შემოტრიალებულიყვნენ დასავლეთით, გადაეკვეთათ ქედი და როგორც კი ჩილეს ტერიტორიაზე, კერძოდ კი ქალაქ კურიკოს თავზე აღმოჩნდებოდნენ, სანტიაგოსკენ აიღოთ გეზი. ერთი შეხედვით ეს უნდა ყოფილიყო აბსოლუტურად უსაფრთხო და გარდა ამისა სტანდარტული გეგმა, თუმცა გაითვალისწინეთ კიდევ ერთხელ ის ფაქტი, რომ ამინდი მკვეთრად იყო გაუარესებული და შესაბამისად პილოტები თავიანთი კოკპიტიდან, ანუ ეს არის ის ადგილი, სადაც პილოტები სხედან თვითმფრინავში, ვერაფერს ხედავდნენ. ვერაფერს ღრუბლების გარდა. ამას ავიაციაში უწოდებენ ხელსაწყოებით ფრენას. მსგავს სიტუაციაში პილოტებს უწევთ თავიანთი გეოგრაფიული გეოლოკაციის დადგენა იმის მიხედვით თუ რა დრო გავიდა მას შემდეგ რაც აფრინდნენ და ამის დახმარებით უნდა გაიგოთ ის თუ კონკრეტულად ამ მომენტში სად იმყოფებოდნენ. ეს სწორედ ის დეტალია, რომელმაც შეიძლება ითქვას, რომ დაღუპა არაერთი ადამიანი. ძლიერმა შემხედრმა ქარმა თვითმფრინავის სიჩქარე საგრძნობლად შეანელა, თუმცა პილოტებმა ეს ვერ გააცნობიერეს. მათ ეგონათ, რომ სტანდარტული სიჩქარით გადაადგილდებოდნენ, ამიტომ აფრენიდან 1 საათის შემდეგ კაპიტანმა ჩილეს დისპეჩერს გადასცა ინფორმაცია, რომ მთები უკან მოიტოვა და ქალაქ კურიკოს გადაუფრინა. ცოტა ხანში კი სანტიაგოში დასაშვებად ემზადებოდა. დისპეჩერმა, რომელიც რა თქმა უნდა მიენდო პილოტის სიტყვებს, გასცა დაშვების ნებართვა და შესაბამისად თვითმფრინავმა ცხვირი დაბლა დაწია და პირდაპირ ტურბულენტობისა და ღრუბლების მორევში შევიდა. სალონში მყოფი მგზავრები თავიდან ამ ძლიერ რყევებზეც კი იცინოდნენ. მეტიც, ერთ-ერთმა მგზავრმა ხუმრობით რადიო მიმღები ჩართო და სალონში მუსიკის ხმა გაისმა. თუმცა მოულოდნელად, როცა თვითმფრინავი ღრუბლებიდან გამოვიდა, მგზავრებმაც და პილოტებმა შეამჩნიეს, რომ ისინი მთის შავი, ბასრი კლდეებიდან სულ რაღაც რამდენიმე მეტრის სიმაღლეზე დაფრინავდნენ. პილოტებმა ძრავი მაქსიმალურ სიჩქარეზე აამუშავეს. ხომალდმა ცხვირი ცისკენ აწია, მაგრამ გადატვირთული ფეირჩაილდისთვის მიზიდულობის ძალის დაძლევა უკვე შეუძლებელი იყო. დღის 15 საათსა და 34 წუთზე რეისი 571 მთელი სიჩქარით შეეჯახა ანდების ერთ-ერთ usახელო მწვერვალს. დარტყმა წარმოუდგენლად ძლიერი იყო. ფეირჩაილდის მარჯვენა ფრთა მთის მწვერვალს გამოედგა. მომენტალურად მოწყდა, უკან გადავარდა და ხომალდის კუდის ნაწილი მთლიანად მოგლიჯა. სულ რამდენიმე წამში მეორე მხარეს მარცხენა ფრთად შეეჯახა კლდეს და ისიც ჰაერში აორთქლდა. სალონიდან, რომელშიც სულ რაღაც 1 წუთის წინ მუსიკა ისმოდა, ავიაკატასტროფის პირველივე წამებში 5 მგზავრი პირდაპირ 4000 მეტრის სიმაღლეზე ღია ცის ქვეშ გადმოვარდა და უფსკრულში გადაიჭეხა. თვითმფრინავისგან მხოლოდ უფრთო და უკუდო სალონი, ეგრეთ წოდებული ფუზელაჟი, ლითონის ცარიელი მილიღა დარჩა. ის მაღალი სიჩქარით დაინარცხა თოვლიან ფერდობს და ყინულზე გასრიალდა. 2 კილომეტრი გაიარა, მანამ სანამ გიგანტურ ლოდს არ დაეჯახა და მკვეთრად არ გაჩერდა. უეც არ გაჩერება სალონის შიგნით არსებული სავარძლების მოწყვეტა და ერთმანეთის ჭყლეტა მოხდა. 45 ადამიანიდან 12 მომენტალურად შეჯახებისთანავე გარდაიცვალა. მათ შორის იყო ეკიპაჟის მეთაური, პოლკოვნიკი ფერადესიც. მეორე პილოტი დანტე ლაგურარა ნანგრევებში ცოცხლად იყო ჩაჭედილი და სასოწარკვეთილად ითხოვდა, რომ ვინმეს მისი ტანჯვისთვის ბოლო მოეღო. ისეთი ხმა გავიგე, თითქოს ფორმულა 1-ის ბოლიდი შეასკდა კედელს. თავიდან ვიფიქრე, რომ მოვკვდი. წარმოდგენა არ მაქვს რა დამემართა, მაგრამ მეგონა, რომ სამყაროს ყველაზე ბნელ ადგილას მოვხდი. ნანდო პარადომ ავიაკატასტროფის დროს მის წინ მყოფ სავარძელს დაარტყა თავი და ამის გამო თავის ქალა გაიტეხა. იგი ნახევრად კომატოზურ მდგომარეობაში გადავიდა და მეგობრებს, რომლებსაც მთელი ამ დროის განმავლობაში გადარჩენილ მეგობრებზე მაქვს საუბარი, გამოჰყავდათ სხვა ადამიანები, ეგონათ, რომ იგი გარდაცვლილი იყო და სწორედ ამის გამო იგი თვითმფრინავის შესასვლელთან დატოვეს. წარმოიდგინეთ, რამდენად მძიმე ფსიქოლოგიური მდგომარეობა ჰქონდათ ამ ადამიანებს იმის გათვალისწინებით, რომ სულ რამდენიმე წუთის წინ ისინი თვითმფრინავის სალონში უსმენდნენ მუსიკას, ახლა კი აღმოჩნდნენ დაახლოებით 4000 მეტრის სიმაღლეზე, ფაქტობრივად ყინულის ჯოჯოხეთში.
მათ ირგვლივ მხოლოდ ნანგრევებია და გარდაცვლილი მეგობრების სხეულები. ბიჭებიდან ყველაზე უფროსი სულ რაღაც 23 წლის იყო. მათ არ ჰქონდათ არც ალპინისტების აღჭურვილობა, არც თბილი ტანსაცმელი, მედიკამენტები და რაც ყველაზე მთავარია, მათ წარმოდგენა არ ჰქონდათ თუ სად იყვნენ. პილოტის ბოლო სიტყვებზე დაყრდნობით, ისინი ფიქრობდნენ, რომ ჩილეს საზღვართან ახლოს იყვნენ და მაშველები მალე გამოჩნდებოდნენ, მაგრამ ეს ასე ნამდვილად არ იყო. პირველი ღამე ანდების ქედზე ნამდვილ კოშმარად იქცა. როგორც კი მზე ჩავიდა, ტემპერატურა -30 გრადუსამდე დაეცა. საზაფხულო ტანსაცმელში გამოწყობილი, შოკირებული ბიჭები გადარჩენისთვის ბრძოლაში ჩაებდნენ. გუნდის კაპიტანმა მარსელო პერესმა ლიდერობა საკუთარ თავზე აიღო. მან გადარჩენილებს უთხრა, რომ თვითფრინავის მოგლეჯილი სავარძლები, ჩემოდნებიდან ამცხრევები სალონის ღია ბოლოში დაელაგებინათ, რათა ქარისთვის გზა გადაეკეტათ. ლაინერის შიგნით სივიწროვე, დასახიჩრებული ადამიანების ყვირილი და სიცივე სუფევდა. პირველ ღამეს გარდაიცვალა კიდევ 5 ადამიანი. მათ შორის მეორე პილოტი დანტე ლაგურარაც. ნანდო პარადო კი კვლავ უგონოდ იწვა თვითფრინავის სალონის შესასვლელთან, პირდაპირ თოვლზე. მას ტვინის მძიმე შერყევა ჰქონდა და პარადოქსია, მაგრამ სწორედ ანდების ყინვის ხარჯზე გადარჩა. დაბალმა ტემპერატურამ ტვინის შეშუპება და სისხლ ჩაქცევა შეაჩერა. ავიაკატასტროფიდან 3 დღის შემდეგ ნანდო პარადომ თვალები გაახილა და ის, რასაც ნანდო პარადო მოგვიანებით ინტერვიუში ყვებოდა, იმდენად არასასიამოვნო მოსასმენია, რომ იმედს დავიტოვებ, რომ ახლა ამ წამს თან საკვებს არ მიერთმევთ და ისე არ უყურებთ ვიდეოს. შედედებული სისხლი ჩემს თმებში ირეოდა. ყურს უკან 3 საკმაოდ ღრმა ჭრილობა მქონდა. როცა ჭრილობა შევეხე, ვიგრძენი, რომ თავის ქალა გატეხილი მქონდა. გატეხილ ძვალს ოდნავ მივაჭირე და ისეთი შეგრძნება მქონდა, თითქოს ის რაღაც სარეცხი ღრუბლის მსგავს ედებოდა. ამ მომენტში გავაცნობიერე, რომ თავის ქალის გატეხილ ძვალს ტვინის ზედაპირს ვაბჯენდი. გონსმოსულმა ნანდომ თვალები ძლივს გაახილა და წარმოიდგინეთ მისი მეგობრების გაოცება, რომლებსაც მთელი ამ დროის განმავლობაში ეგონათ, რომ იგი გარდაცვლილი იყო. პირველი რამ, რაც ნანდომ გააკეთა, იყო ის, რომ ოჯახის წევრები იკითხა, იმიტომ რომ შეგახსენებთ, ის დედასთან და დასთან ერთად მგზავრობდა. სამწუხაროდ დედამისი ავიაკატასტროფის პირველივე წამებში გარდაიცვალა. მალევე ნანდომ შეიტყო ის, რომ მისი 19 წლის და სიუზი გადარჩა, თუმცა მიუხედავად ამისა, მას ჰქონდა შინაგანი ორგანოების დაზიანებები და შესაბამისად გლოვის დრო ნანდოს ნამდვილად არ ჰქონია. იგი მიუჯდა თავის დას და ცდილობდა მის გათბობას საკუთარი სხეულის ტემპერატურით რამდენიმე დღის განმავლობაში. გადარჩენილებს შორის იმედი ჯერ კიდევ არ ცხრებოდა. მათ სჯეროდათ, რომ მაშველები უკვე ეძებდნენ. ბიჭებმა თვითფრინავის ნანგრევებში პატარა ჯიბის რადიო მიმღები იპოვეს. მათ შეძლეს ფუზელაჟის მავთულებისგან ანტენის აწყობა და ყოველ დღე სუნთქვა შეკრულები უსმენდნენ ჩილესა და არგენტინის საინფორმაციო გამოშვებებს. პარალელურად ჯგუფში საკვების რაოდენობა კატასტროფულად მცირდებოდა. მათ ჰქონდათ რამდენიმე შოკოლადის ფილა, 2 შეკვრა ორცხობილა და გარდა ამისა 1 ბოთლი ალკოჰოლური სასმელი. გუნდის კაპიტანმა მარსელომ მკაცრი ლიმიტი დააწესა. ამ ლიმიტის მიხედვით დღეში ერთ ადამიანს შეეძლო რომ მიიღო მხოლოდ 1 კოვზი ლიქიორი და პატარა ძალიან მცირე ულუფა შოკოლადის ნატეხი. წყლის მისაღებად ისინი თვითფრინავის მოგლეჯილი ლითონის ფირფიტებზე ადნობდნენ თოვლს. ავიაკატასტროფიდან მეოთხე დღეს ჯგუფმა ცაში თვითფრინავი შენიშნა. ბიჭები ბოლო ხმაზე ყვიროდნენ, ხელებს იქნევდნენ, თუმცა Fairchilds თეთრი კორპუსი თოვლში იდეალურად იყო შენერგული. თვითფრინავმა ისინი ვერ შეამჩნია და ღრუბლებში გაუჩინარდა. კატასტროფიდან მეხუთე დღეს შიმშილი გაუსაძლისი გახდა და მთელი ამ დროის განმავლობაში ბიჭები ცდილობდნენ, რომ ეჭამათ აბსოლუტურად ყველაფერი. ისინი იხდიდნენ ტყავის ტანსაცმელს და ამ ტანსაცმელს ღეჭავდნენ. იდეაში ეს გარკვეულწილად შეიძლება ითქვას, რომ აპრობირებული მეთოდია, მაგრამ პრობლემა მდგომარეობდა იმაში, რომ ტყავის ტანსაცმელი ან ტყავის ფეხსაცმელი, რომელიც მათ ეცვათ, იყო შეღებილი და ამ საღებავების გამო მათ ინტოქსიკაცია დაეწყოთ. ანუ წარმოიდგინეთ, მათ 5 დღე არ უჭამიათ, ფაქტობრივად არ უჭამიათ, იმ ერთ პატარა შოკოლადის ნატეხს თუ არ ჩავთვლით და ამ უჭმელზე პირღებინება დაეწყოთ ინტოქსიკაციის გამო. ერთი სიტყვით მათი მდგომარეობა გაუსაძლისი გახდა და ისინი ხვდებოდნენ იმას, რომ ირგვლივ არაფერი იყო, არც მცენარე და არც ცხოველი. ავიაკატასტროფიდან მერვე დღეს ნანდო პარადოს და გარდაიცვალა. ბიჭმა ის თოვლში, დედის გვერდით დაკრძალა და ანდების ყინულოვან ჯოჯოხეთში ფაქტობრივად სრულიად მარტო დარჩა. სწორედ ამ დროს მის გონებაში პირველად გაიელვა აზმა, რომელსაც ხმამაღლა ვერავინ ამბობდა. ის უყურებდა თვითფრინავის გარშემო მიმოფანტულ ცხედრებს და ხვდებოდა,
რომ ეს იყო ერთადერთი ენერგიისა და ცილების წყარო. ერთადერთი შანსი, რომ ცოცხალი გადარჩენილიყო. დიდი ალბათობით მაშინ, როდესაც ვახსენე ის, რომ ეს ვიდეო ერთ-ერთი ყველაზე მძიმე იქნება ჩემი არხის ვიდეოების ისტორიის განმავლობაში თქო, სავარაუდოდ მიხვდით იმას, თუ რას გულისხმობდი. და ალბათ ხვდებით იმას, თუ რის ხარჯზე გადარჩნენ ეს ადამიანები. მათ მოუწია თავიანთი მეგობრების ჭამა, მაგრამ მანამ სანამ ამ გადაწყვეტილებამდე მივიდოდნენ, რა თქმა უნდა ისინი ძალიან დიდი მორალური წნეხის ზეწოლის ქვეშ იყვნენ. პირველ რიგში მორალის გამო, იმის გამო, რომ ირგვლივ მიმოფანტული ცხედრები მათი მეგობრები და ოჯახის წევრები იყვნენ და გარდა ამისა რელიგიური შეხედულებების გამო. მე შეგახსენებთ იმას, რომ რაგბის გუნდს, რომელსაც ისინი წარმოადგენდნენ, ერქვა Old Christians, ანუ ძველი ქრისტიანები და მათთვის კაპიტალიზმი ტაბუირებული თემა იყო. მათ სიკვდილი ერჩივნათ ადამიანის ხორცის ჭამას. მაგრამ მე-11 დღეს 24 ოქტომბერს რადიო მიმღებიდან ცივი ოფიციალური ხმა გაისმა. დიქტორი აცხადებდა, რომ ურუგვაის სამხედრო საჰაერო ძალების თვითმფრინავის სამძებრო ოპერაცია უშედეგო დასრულდა. მკაცრი კლიმატური პირობების გამო მაშველებმა ძებნა ოფიციალურად შეწყვიტეს და მის განახლებას მხოლოდ ზაფხულში, იანვარში აპირებდნენ. მას შემდეგ, რაც თოვლი დადნებოდა და ცხედრების გამოტანა გახდებოდა შესაძლებელი. ბიჭებმა გააცნობიერეს, რომ მთელმა სამყარომ ისინი გარდაცვლილად აღიქვა და შესაბამისად მათ გადასარჩენად და მათ მოსაძებნად არავინ მოვიდოდა. მანამ სანამ ისტორიას გავაგრძელებ, ერთი პატარა დეტალი მინდა რომ განმარტო. მე ვახსენე იანვარი და ზაფხული. საქმე ის არის, რომ დედამიწის სამხრეთ ნახევარსფეროში ყველაფერი სარკისებურად არის. ანუ ამინძე მაქვს საუბარი და წელიწადის დროებზე. და შესაბამისად ჩილეში, ურუგვაიში, არგენტინაში მსგავსი სიტუაცია, ანუ იანვარში არის ყველაზე მწხუნვარე ამინდები და შესაბამისად ზაფხული. ხო, ეს ისე მაინც ყოველი შემთხვევისთვის, რატომაც გონია რომ ისედაც იცოდით, მაგრამ მაინც მერჩვენა რომ განმემართა. სწორედ იმ მომენტში, მაშინ როცა რადიო მიმღებიდან ცივი ხმა ცივილიზაციის მიერ მათზე ხელის ჩაქნევას აანონსებდა, გაყინულ და ცივ თვითმფრინავის სალონში ყველაფერი შეიცვალა. სამყარო თავისი კანონებით, რელიგიით, მორალითა და ადამიანური წესებით, რომელშიც ეს ბიჭები ამ 11 დღის განმავლობაში ცხოვრობდნენ, სამუდამოდ გაქრა. ანდების ქედზე, 4000 მეტრის სიმაღლეზე, მხოლოდ ერთი, უძველესი და სასტიკი კანონი დარჩა. გადარჩენის ცხოველური ინსტინქტი. იმისთვის, რომ ახალგაზრდები გადარჩენილიყვნენ, იმისთვის, რომ მათ სხეულებს ყინვისთვის გაეძლოთ და სახლში დაბრუნებულიყვნენ, მათ უწევდათ საკუთარი გარდაცვლილი მეგობრების ჭამა. იმავე საღამოს ბიჭებმა კამათი დაიწყეს. კამათის საკითხი ეხებოდა იმას, თუ რამდენად მორალურად გამართლებული იქნებოდნენ ისინი იმ შემთხვევაში, თუ კი შეჭამდნენ იმ ადამიანის ხორცს, რომელთან ერთადაც სულ ცოტა ხნის წინ იცინოდნენ, რაგბს თამაშობდნენ და ერთად აპირებდნენ გამგზავრებას. მოკლედ, წარმოიდგინეთ, რამდენად მძიმე იყო ბიჭებისთვის ამ გადაწყვეტილების მიღება. განსაკუთრებით კი კიდევ ერთხელ გავიმეორებ იმის ფონზე, რომ თითოეული მათგანი იყო მორწმუნე. მათთვის ადამიანის ხორცის ჭამა სულის წარწმედაზე უარესი იყო და ერჩივნათ, რომ მომკვდარიყვნენ. მაგრამ ბოლოს მათ მიიღეს გადაწყვეტილება, რომლის თანახმადაც, თუ კი რომელიმე მათგანი წავიდოდა იმ ქვეყნად, სხვებს, ანუ ცოცხლად დარჩენილებს, შეეძლოთ მათი სხეულის გამოყენება. თუ მოგდები, შეგიძლიათ ჩემი სხეული ჭამოთ. რომ გადარჩეთ. მეც გაზლებთ ნებართვას. მეც გაზლებთ თანხმობას. ეს არ იყო უბრალო შეთანხმება, ეს იყო ფაქტობრივად სიკვდილის წინ მიცემული ფიცი, რომელიც მისცემდა ცოცხლად გადარჩენილებს იმის საშუალებას, რომ წითელი ხაზი რაღაც გარკვეული მორალური ბარიერი გადაელახათ. გადაელახათ მხოლოდ იმიტომ, რომ თუ კი ამას არ იზამდნენ, ისინი ყველა ვარიანტში განწირულები იქნებოდნენ. რობერტო კანესამ, რომელიც სამედიცინო ფაკულტეტის სტუდენტი იყო და კიდევ რამდენიმე ბიჭმა, პირველი ნაბიჯის გადადგმა საკუთარ თავზე აიღეს. მათ აიღეს თვითმფრინავის ილუმინატორის მინის ბასრი ნამსხვრევი, გავიდნენ გარეთ და გააკეთეს ის, რაზეც ფიქრიც კი წარმოუდგენელია. პირველი მცირე ულუფები მათ თვითმფრინავის სახურავზე, მზეზე დაალაგეს, რათა ისინი ოდნავ მაინც გამომშრალიყო. თავიდან ძალიან ბევრი ფიზიკურად ვერ აიძულებდა საკუთარ სხეულს იმას, რომ გადაედგა ეს ნაბიჯი, იმიტომ რომ სხეული მაინც რაღაც გარკვეულ წინააღმდეგობას წევდა. ალბათ ხვდებით, რასაც გულისხმობ, საუბარი მაქვს პირღებინებაზე, იმაზე, რომ ისინი მას შემდეგ, რაც მიიღებდნენ თავიანთ ულუფას,
ორგანიზმი უკან აბრუნებდა ყველაფერს. თუმცა დროსთან ერთად მაშინ როდესაც შიმშილის გამო სხეულმა პარალიზება დაიწყო, მათ გააცნობიერეს, რომ რეალურად ეს არ იყო საკვების მიღების პროცესი. ეს იყო ერთადერთი შანსი საიმისოდ, რომ გადარჩენილიყვნენ. იყვნენ ისეთებიც, ვინც ამ უმძიმესი ბარიერის გადალახვას მაინც ვერ ახერხებდა. მაგალითად, ნუმა თურკადი, ჯგუფის წევრი, რომელიც კატეგორიულ უარს ამბობდა ამ გზით სიცოცხლის შენარჩუნებაზე. ის ხედავდა, როგორ ჭამდნენ სხვები. ხედავდა, როგორ ცოცხლდებოდნენ მათი პარალიზებული სხეულები, მაგრამ საკუთარ პრინციპებსა და რწმენას ვერ აბიჯებდა. მისი ორგანიზმი დღითიდღე იცლებოდა ენერგიისგან, რაც დანარჩენებს საშინელ დანაშაულის გრძნობას უჩენდა. იმისთვის, რომ ეს ყოველივე ფსიქოლოგიურად გადაეტანათ, ბიჭებმა უმკაცრესი შინაგანი წესები შეიმუშავეს. პირველი და ყველაზე მთავარი ტაბუ, რომელიც მათ დააწესეს, გახლდათ ის, რომ თუ კი პირობითად გადარჩენილი იყო რომელიმე ადამიანი, რომლის ნათესავიც ან რომლის ოჯახის წევრიც იყო გარდაცვლილთა სიაში, ამ გარდაცვლილებს, ანუ მის ოჯახის წევრებს, არავინ არ შეეხებოდა. აი მაგალითად, ნანდო პარადოს შემთხვევაში მისი დაც, ისევე როგორც დედამისი გარდაცვლილები იყვნენ, მაგრამ მათ არავინ არ შეეხებოდა. ეს იყო ტაბუირებული თემა და ამას აღარავინ აღარასდროს აღარ მიბრუნებია. სხეულის დანაწევრების საქმეში ფაქტობრივად მხოლოდ 3-4 ადამიანი იღებდა მონაწილეობას. ძირითადად რობერტო კანესა და სამედიცინო ფაკულტეტის რამდენიმე სტუდენტი. დანარჩენები საერთოდ არ გადიოდნენ სალონიდან. მათთან შიგნით მხოლოდ მზა, პატარა, გაყინული ულუფები მიჰქონდათ. უმრავლესობას ეს პროცესი თვალით არ ჰქონდა ნანახი. თითოეული მათგანი შესაბამისი ულუფის მიღების შემთხვევაში თვალებს ხუჭავდა და უსიტყვოდ, ჩუმად ყლაპავდა მას. ეს იყო ის საკითხი, რომელზეც არ საუბრობდნენ. ავიაკატასტროფიდან 16 დღე სრულდებოდა. 29 ოქტომბერს, ღამის პირველ საათზე, მაშინ როცა თვითმფრინავის ნანგრევებში ყველას ღრმად ეძინა, მთის მწვერვალიდან 10 ტონა ყინულისა და თოვლის გიგანტური მასა მოწყდა. ზვავი წარმოუდგენელი სიჩქარით წამოვიდა პირდაპირ იმ ერთადერთი თავშესაფარისკენ, რომელიც ამ ხალხს ჰქონდა დარჩენილი. ჩემოდნებისა და სავარდლებისგან დაორგანიზებული კედელი, რომელიც გადარჩენილებს ქარისგან იცავდა, ზეწოლისგან ჩამოინგრა. თოლმა თვითმფრინავის სალონი გაავსო და შიგნით მყოფი ადამიანები ფაქტობრივად ცოცხლად დამარხა. ირგვლივ სამარისებურმა სიჩუმემ დაისადგურა. ნანდო პარადო, რომელიც სალონის სიღრმეში იწვა, გრძნობდა როგორ დააწვა მკერდზე საკმაოდ მძიმე თოვლი. ჰაერის მარაგი იწურებოდა და ბიჭმა გააცნობიერა, რომ რამდენიმე წუთიც და უჰაერობისგან გაიგუდებოდა. ნანდოს გაუმართლა, იმიტომ რომ მისმა მეგობარმა როი ჰარლიმ, რომელიც შედარებით ზედაპირთან აღმოჩნდა, სასწაულებრივად გაინთავისუფლა ხელები და დაიწყო მეგობრების ამოთხრა. რამდენიმე წუთში მან ნანდო პარადო გადაარჩინა. თუმცა სამწუხაროდ ყველას ასე არ გაუმართლა. ნანდოსგან განსხვავებით ამ დღეს 8 ადამიანი გარდაიცვალა. მათ შორის იყო გუნდის ლიდერი, კაპიტანი, რომელიც არამხოლოდ რაგბის გუნდის კაპიტანი იყო, არამედ ამ ადამიანების მორალური კომპასიც კი იყო. წარმოიდგინეთ, რომ ერთ დღეში ამ ადამიანებმა დაკარგეს მეგობარიც და ლიდერიც. მაგრამ კოშმარი ამით არ დასრულებულა. ზვავმა თვითმფრინავის ნარჩენები მთლიანად მოაქცია თოვლის სქელი, მძიმე ფენის ქვეშ. გადარჩენილები მომდევნო 3 დღის განმავლობაში ამ ვიწრო, ჩახუთულ და ყინულოვან სალონში გარდაცვლილ მეგობრებთან ერთად იყვნენ ჩაკეტილები. გარეთ საშინელი ქარბუქი ბობოქრობდა. თვითმფრინავის მომტრეული ნაწილი თავიდან ბოლომდე თოვლით იყო დაბლოკილი. 16 დღის განმავლობაში ნანახი ჯოჯოხეთის შემდეგ, ახლა ისინი კიდევ უფრო საზარელ ხაფანგში აღმოჩნდნენ. ალბათ ხვდებით, რომ ამ 3 დღის განმავლობაში თითოეულ მათგანს ჭირდებოდა კვება. აი ზვავმა კი მთელი ამ დროის განმავლობაში რაც კი ჰქონდათ მოგროვებული, ის მარაგი თავიდან ბოლომდე ყველაფერი წაიღო. და შესაბამისად ამ ადამიანებს მოუწიათ, რომ იქვე, თვითმფრინავის ფიუზელაჟში დარჩენილი გარდაცვლილი მეგობრების სხეულები გამოეყენებინათ პირდაპირ გახმობის და მზეზე გამოშრობის გარეშე. მესამე დღეს ქარბუქი ოდნავ ჩაცხრა. ნანდო პარადომ და რობერტო კანესამ უდიდესი ფიზიკური ძალისხმევის ფასად პილოტების კაბინის მხრიდან შეძლეს თოვლის ფენის გათხრა და ზედაპირზე ამოსვლა. როცა ისინი გარეთ გამოვიდნენ, მათ ირგვლივ ყველაფერი შეცვლილი იყო. ზვავმა თვითმფრინავის ფიუზელაჟი ქვევით ჩამოწია და შესაბამისად თვითმფრინავის ნატეხები, ნანგრევები თავიდან ბოლომდე თოვლით გადაფარა. ახლა მათ ირგვლივ უბრალოდ თეთრი, თოვლიანი უდაბნო იყო. ლიდერის სიკვდილმა ჯგუფში ქაოსი გამოიწვია, თუმცა სწორედ ამ კრიზისულ მომენტში გამოიკვეთა ახალი ძალა. ნანდო პარადო, რომელიც მანამდე შედარებით ჩუმად იყო, ჯგუფის მორალური წინამძღოლი გახდა. ნანდომ ღიად თქვა ის, რაზე ფიქრით სხვებს აშინებდა. ჩვენ აქ სიკვდილს არ დაველოდებით. მე ვაპირებ მთების გადალახვას და ჩილეში გადასვლას.
ვისაც სიცოცხლე უნდა წამომყვეს. ამ იდეას ბევრი სკეპტიკურად შეხვდა. მათ არ ჰქონდათ არც რუკა, არც ალპინისტური აღჭურვილობა და არც თბილი ტანსაცმელი. გადაადგილება 4000 მეტრის სიმაღლეზე, სადაც ჯანგბადი მინიმალურია, ფაქტობრივად თვითმკვლელობის ტოლფასი იყო. მალევე მეგობრებმა გააცნობიერეს, რომ ნანდოს იდეა გადარჩენის ერთადერთი გზა იყო. მათ დააორგანიზეს მოიერიშეების ჯგუფი, რომელშიც ნანდო პარადო, რობერტო კანესა, ნუმა თურკატი და ანტონიო ვისინტინი შედიოდნენ. მთელმა ჯგუფმა ამ ადამიანებს დაუწყეს თავიანთი ულუფების დათმობა. ანუ წარმოიდგინეთ, ისინი ორჯერ უფრო მეტ ხორცს ჭამდნენ ვიდრე სხვები. და გარდა ამისა, მათ რა თქმა უნდა დაუთმეს საუკეთესო, იდეაში საუკეთესო მანდ ნამდვილად არაფერი არ იყო, მაგრამ შედარებით უფრო თბილი ტანსაცმელი. მაგრამ გამგზავრებამდე რამდენიმე დღით ადრე ნუმა თურკატმა ერთ-ერთ სატესტო ექსპედიციაში ფეხი დაიზიანა, ამის გამო ინფექცია შეეჭრა და ზუსტად ექსპედიციამდე ერთი დღით ადრე გარდაიცვალა. რაც რა თქმა უნდა ძალიან მძიმე დარტყმა იყო, იმიტომ რომ ბიჭები მიხვდნენ, რომ ექსპედიცია სახუმარო ამბავი ნამდვილად არ იყო, მაგრამ ამავდროულად მათ გააცნობიერეს ის ფაქტიც, რომ დრო ნამდვილად არ ითმენდა. 12 დეკემბერს მთების გადასალახად ადგილიდან 3 ადამიანი დაიძრა. რამდენიმე საათში მათ სულ რაღაც კილომეტრნახევრიანი დისტანცია დაფარეს და აღმოაჩინეს თვითმფრინავის მოწყვეტილი კუდის ნაწილი. ერთი შეხედვით ბიჭებს უნდა მოეწყინათ, იქიდან გამომდინარე, რომ აქ არა მხოლოდ თვითმფრინავის კუდის ნაწილი, არამედ რამდენიმე გაყინული გარდაცვლილი ადამიანის დახვდათ. თუმცა მიუხედავად ამისა, ეს მათი პირველი გამარჯვება იყო. პირველი გამარჯვება იყო იქიდან გამომდინარე, რომ თვითმფრინავის კუდის ნაწილში შენახული იყო ის, რაც აქამდე მათთვის ფუფუნების საგანს წარმოადგენდა. მათ შორის სიგარეტი, რამდენიმე კოლოფი, უпростоოდ რამდენიმე კოლოფი სიგარეტი, ცოტაოდენი შოკოლადი, ალკოჰოლური სასმელები, სამედიცინო დახმარების საშუალებები და რაც ყველაზე მთავარია, თვითმფრინავის აკუმულატორი. რა თქმა უნდა, მათ იმედი გაუჩნდათ. იქიდან გამომდინარე, რომ თვითმფრინავის კუდის ნაწილში არა მხოლოდ აკუმულატორი, არამედ რადიომიმღებიც იყო გადარჩენილი. და მათ ჰქონდათ იმის იმედი, რომ აამუშავებდნენ ამ რადიომიმღებს და შესაბამისად მთების გადავლა აღარ მოუწევდათ, გამოიძახებდნენ რადიომიმღების დახმარებით სამაშველო ბრიგადას და გადარჩებოდნენ. მაგრამ აქ ისინი წააწყდნენ ერთ საკმაოდ დიდ პრობლემას. არც ერთი მათგანი ამ 3 ადამიანიდან ელექტროობაში არ ერკვეოდა. სწორედ ამიტომ ნანდო და მისი მეგობრები უკან დაბრუნდნენ. თან წაიღეს შოკოლადი და სიგარეტები მეგობრების გასამხნევებლად. და რაც მთავარია, წამოიყვანეს როი ჰარლი, ბიჭი, რომელსაც ელექტრონიკა ყველაზე კარგად ესმოდა. ისინი ხელახლა გაუყნენ გზას კუდისკენ. რამდენიმე დღე მათ აქ მხოლოდ ერთი მიზნით გაატარეს. ეპოვათ მავთულები, დაეკავშირებინათ აკუმულატორები რადიოსთან და მაშველებისთვის ხმა მიეწვდინათ. როი ჰარლი ყველაფერს აკეთებდა. თითები ეყინებოდა. სადენებს აერთებდა, თუმცა სასწაული არ მოხდა. ბიჭებმა არ იცოდნენ ავიაციის ერთი საკმაოდ მნიშვნელოვანი წესი. თვითმფრინავის რადიო სისტემა მუშაობდა ცვლად დენზე, რომელსაც ფრენისას ძრავი გამოიმუშავებდა. კუდში ნაპოვნი აკუმულატორი კი მუდმივ დენს იძლეოდა და მათი პირდაპირი დაკავშირება ტექნიკურად შეუძლებელი იყო. როცა ბიჭები მიხვდნენ იმას, რომ რადიომიმღების ამუშავება სუფთა ტექნიკური თვალსაზრისით იყო შეუძლებელი, მათ გააცნობიერეს ისიც, რომ უკან დასახევი გზა აღარ ჰქონდათ. ამ მომენტში მათ თვითმფრინავის უკანა ნაწილში, ანუ თვითმფრინავის კუდის ნაწილში, აღმოაჩინეს თბოიზოლაციის მასალა, რომლის დახმარებითაც მავთულებით შეკერეს საძილე ტომრები, რომელიც აძლევდა მათ იმის საშუალებას, რომ ღამე თბილად გაეტარებინათ. მალევე ბიჭები დაუბრუნდნენ მეგობრებს და გააცნობიერეს, რომ მათი იდეა მაინც და მაინც გამართლებული არ იყო. ამან რა თქმა უნდა თითოეული მათგანი დათრგუნა. ყველას ორგანიზმი ზღვარზე იყო. გადარჩენილები ჩონჩხებს დაემსგავსდნენ, კანი დაუსკდათ, სხეული დაეწყლულათ და მოძრაობა უჭირდათ. ამ ყველაფერს მაღალი სიკვდილიანობაც ემატებოდა. თითოეული გარდაცვლილი ადამიანი ცოცხლად დარჩენილისთვის ერთგვარი განაჩენის შეხსენება იყო. ფსიქოლოგიური სტრესი იმდენად მაღალი იყო, რომ თითოეულ მათგანს გადაეწურა იმედი და ერთადერთი რასაც ისინი აკეთებდნენ იყო ის, რომ უსიტყვოდ ჩუმად იწვნენ სიბნელეში და საკუთარ რიგს ელოდებოდნენ. სწორედ ამ უმძიმეს გარემოში ნანდო პარადომ კიდევ ერთხელ შეძლო მეგობრების დათანხმება. დამშვიდობება საშინლად ემოციური იყო, რადგან არავინ იცოდა კიდევ ერთხელ შეძლებდნენ თუ არა ერთმანეთის ნახვას. ნანდო მეგობრებს პირობა მისცა, რომ მაშველებთან ერთად დაბრუნდებოდა. 12 დეკემბერს კატასტროფიდან მე-60 დღეს 3 ადამიანი ადგილიდან დაიძრა. ახლა მათ გეზი სულ სხვა მიმართულებით აიღეს. მათ დაიწყეს ანდების იმ გიგანტური, ვერტიკალური კლდის დალაშქვრა, რომელიც მანამდე მხოლოდ სიკვდილთან და სიტყვა შეუძლებელთან ასოცირდებოდა.
ეს იყო ადრიანი ლაშქრობის დასაწყისი, მაგრამ მაშინ, როდესაც შუა გზაში ისინი მიადგნენ 60 გრადუსიან შვერილს, ანუ წარმოიდგინეთ თითქმის ვერტიკალურ კედელს, ანტონიო ვისინტინიმ გააცნობიერა ის ფაქტი, რომ საგზლად წაღებული ხორცი სამ ადამიანს უბრალოდ ვერ ეყოფოდა, ის შეუთანხმდა მეგობრებს, უკან გამობრუნდა და ახლა უკვე ლაშქრობა ორმა ადამიანმა გააგრძელა. მათ არ ეცვათ არც ალპინისტური ეკიპირება, არც სპეციალური ფეხსაცმელი და არც თბილი ტანსაცმელი. რბილი სპორტული ფეხსაცმელი, რომელიც პირველივე საათებში დასველდა, ყინვაში კი ქვაზე მაგრად გაიყინა ყოველ გადადგმულ ნაბიჯ სართულებთან. მოგვიანებით ნანდო იხსენებდა, რომ ყოველ წამს გრძნობდა ფეხზე ამძვრალი ფრჩხილების გამოტკივილს, თუმცა გაჩერება არ შეეძლო, რადგან ეს სიკვდილის ტოლფასი იქნებოდა. ალბათ გიჩნდებათ საკმაოდ ლოგიკური შეკითხვა. როგორ იკვებებოდნენ ეს ადამიანები? მე თავიდანვე ვთქვი და ვახსენე ის, რომ ეს ვიდეო ძალიან მძიმე იქნებოდა, მაგრამ რადგან თავიდან ბოლომდე დოკუმენტურად მინდა რომ ყველაფერზე ვილაპარაკო, ეს ალბათ ერთ-ერთი აუცილებელი ფაქტორი არის, რომელიც უნდა ვახსენო. მოკლედ, ამ ადამიანებისთვის, იმ ჯგუფმა, რომელიც თვითმფრინავში დარჩა, თავიანთი ულუფები, რომელიც გამოზოგილი ჰქონდათ, გადადეს და დაახლოებით 20 დღის საგზალი გაატანეს. საუბარი შეგახსენებთ ადამიანის ხორცემაქვს, რომელსაც ვერსად ვერ წვავდნენ და უბრალოდ თვითმფრინავის ფუზელაჟზე ამაგრებდნენ, საიმისოდ რომ მზეზე გამომშრალიყო და გამხმარიყო. საკვებზე მეტად მათ ყურვილი კლავდათ. სიმაღლეზე ჰაერი იმდენად მშრალი იყო, რომ ორგანიზმი წამებში დეჰიდრირდებოდა. წყლის მისაღებად მათ თან ჰქონდათ წაღებული თვითმფრინავის ცხელი ჰაერის მილებიდან მოგლეჯილი ლითონის ფირფიტები. ამ ფირფიტებზე თოვლს ყრიდნენ და მზის სხივებზე აჩერებდნენ, რომ რამდენიმე წვეთი წყალი გამოეწურათ. მაგრამ დაახლოებით 4-4500 მეტრის სიმაღლეზე მზე ბუნებრივია ისე არ ათბობს, როგორც შედარებით ქვევით და შესაბამისად მათ იმისთვის რომ თოვლი გაედნოთ, რამდენიმე საათიანი ლოდინი უწევდათ. და თან თოვლი ისე კი არ დებოდა, რომ დიდი რაოდენობის წყალს იღებდნენ, არა უბრალოდ ტუჩებს ისველებდნენ. მათ გაუწყლოების გამო ტუჩები დაუსკდათ, წამოვიდათ სისხლი და ყოველ ჯერზე, როდესაც ისინი წყალს იღებდნენ, ისიც რამდენიმე წვეთს კიდევ ერთხელ გავიმეორებ, თითოეული ყლუპი მათ ფილტვებს საშინლად უწვავდა. ფიზიკურ ტანჯვას ემატებოდა გაუსაძლისი სტრესი. ისინი ბრმად მიდიოდნენ, არ ჰქონდათ არც რუკა და არც კომპასი. მოგვიანებით ნანდო იხსენებდა, რომ ყოველ წამს ფიქრობდა დაზე და დედაზე, რომლებიც იქვე მთაში დამარხული დატოვა. ეს ფიქრი მას მოსვენებას არ აძლევდა. ის ხვდებოდა, რომ თუ ახლა დაეცემოდა, მისი ოჯახის ხაზი საბოლოოდ შეწყდებოდა. სწორედ ეს შეშლილი, სასოწარკვეთილი პასუხისმგებლობა აიძულებდა მას, რომ ფეხზე ამდგარიყო. სალაშქრო წასვლის წინ ბიჭებს ეგონათ, რომ მთას მალევე გადაივლიდნენ, მაგრამ რეალობამ ყველა მოლოდინს გადააჭარბა. მათ 3 დღე მხოლოდ ამ გიგანტური მწვერვალის უმაღლეს წერტილამდე ასასვლელად დასჭირდათ. ყოველი ღამე ყინულოვან კლდეზე, იმ ხელით შეკერილ საძილე ტომარაში სიკვდილ სიცოცხლის ტოლფასი იყო. ლაშქრობის დაწყებიდან მესამე დღეს სრულიად ძალა გამოცლილი ნანდო პარადო პირველი იყო, ვინც ავიდა ამ კლდის უმაღლეს წერტილზე, გადაიხედა აქედან და მაშინ, როდესაც ის ელოდა, რომ ჩილეს ამწვანებულ აბიბინებულ ველმინდორს დაინახავდა, მას სულ სხვა რეალობა დახვდა. თვალუწვდენელ ჰორიზონტზე ჩილეს მწვანე ხეობების ნაცვლად მხოლოდ ერთი რამ ჩანდა: ათობით კილომეტრზე გადაჭიმული, თოვლით დაფარული, გიგანტური მთების მწვერვალები. მთა, რომლის გადალახვაც მისთვის გადარჩენას უდრიდა, მხოლოდ დასაწყისი იყო. რობერტო კანესამ ნანდოს შეხედა და უთხრა, რომ ყველაფერი დასრულდა და ისინი დაიღუპნენ, თუმცა ნანდო პარადომ უკან დახევაზე უარი თქვა. მან შორს დასავლეთისკენ გაიშვირა ხელი, სადაც ორ თოვლიან მწვერვალს შორის პატარა, ძლივ შესამჩნევი ხეობა მოჩანდა და უპასუხა: შეიძლება ვკვდებით, რობერტო, მაგრამ მე სიკვდილს თვალებში არ ჩავხედავ. ჩვენ უკან არ დავბრუნდებით, ჩვენ წინ წავალთ. ცოტა ხნით თხრობას პარალელურ რეჟიმში გავაგრძელებ, იქიდან გამომდინარე, რომ კი, ამ ადამიანების ისტორია ალბათ ბევრად უფრო საინტერესო არის, მაგრამ აქვე უნდა ვახსენო ის ფაქტიც, რომ თვითმფრინავის სალონში დარჩენილი ადამიანები ამ რამდენიმე დღის განმავლობაში ელოდებიან იმას, თუ როდის მოვა მათთან სამაშველო ჯგუფი. და ამ დროს, მაშინ როცა მათ 3 ადამიანი ყავთ გაშვებული ექსპედიციაში, ხედავენ იმას, რომ ერთი ბრუნდება, ისიც საკმაოდ მალე და იდეაში პირველი, რასაც ისინი ფიქრობდნენ, არის ის, რომ ექსპედიცია ჩავარდა, ზვავი ჩამოწვა და რობერტო და ნანდო მოყვნენ ამ ზვავში ან რაღაც მსგავსი. მაგრამ მაშინ, როცა მათთან ანტონიო ვისინტინი მივიდა, დაამშვიდა მეგობრები და უთხრა, რომ ნანდო და რობერტო გზის გაგრძელებას აპირებდნენ.
ამასობაში კი ნანდოსა და რობერტოს წინ თითქმის ვერტიკალური, დაახლოებით 60 გრადუსიანი დაღმართი ჩანდა. მათ მიიღეს უმძიმესი გადაწყვეტილება. ისინი იმდენად იყვნენ ფიზიკურად გამოფიტულები, რომ ციცაბო ფერდობზე რამდენიმე დღეშიც კი ვერ შეძლებდნენ ჩასვლას. ენერგიის დაზოგვის მიზნით ბიჭებმა თან წაღებული თვითფრინავის ფრთის ნატეხი აიღეს, ზედ დასხდნენ და ყინულოვან ფერდობზე ციგასავი დაეშვნენ. სიჩქარე მწამებში გადააჭარბა კრიტიკულ ზღვარს. ბიჭებმა კონტროლი დაკარგეს. თვითფრინავის ფრთის ნატეხი მალევე დაიშალა. ნანდო და რობერტო თოვლის დიდ მასაში ჩავარდნენ. მათ რამდენიმე საათი დასჭირდათ გონს მოსასვლელად. სხეული სულ დალურჯებული ჰქონდათ, თუმცა რისკმა მაინც გაამართლა. რამდენიმე დღის სავალი, სახიფათო დაღმართი ბიჭებმა წუთებში დაფარეს. მთისძირში აღმოჩნდნენ და გზა იმ შორეული ხეობისკენ გააგრძელეს, რომელიც ნანდომ მწვერვალიდან შენიშნა. მეხუთე დღიდან მათი ორგანიზმი კიდევ ერთი გამოწვევის წინაშე დადგა. ეს გამოწვევა მდგომარეობდა იმაში, რომ თუკი აქამდე ისინი მინუს ტემპერატურაზე იყვნენ, დროსთან ერთად ტემპერატურა იცვლებოდა და ბევრად უფრო თბილოდა. თუმცა რა თქმა უნდა, მაინც მინუს ტემპერატურაზე მაქვს საუბარი. და ამ დროს ეს ორგანიზმისთვის იმდენად დიდი გამოწვევა იყო, რომ რობერტოს დეზინტერია დაეწყო და ნანდო ხედავდა იმას, რომ მისი მეგობარი ფაქტობრივად ხელიდან ეცლებოდა, იმიტომ რომ თითქმის ყოველ 50 მეტრში ეცემოდა ეს ადამიანი და ფაქტობრივად ვეღარ აგრძელებდა გზას. მაგრამ მე-9 დღეს სიტუაცია შეიცვალა. ყინულითა და თოვლით დაფარული ლანდშაფტი შეიცვალა. ბიჭებმა ამდენი დღის განმავლობაში პირველად დაინახეს მდინარე და მწვანე ბალახი. ნანდო და რობერტო მუხლებზე დაეცნენ. ისინი ბალახს გლეჯდნენ და ჭამდნენ მას. ტიროდნენ სიხარულისგან და აცნობიერებდნენ, რომ წინ ცივილიზებული სამყარო ელოდათ. ბიჭები, რომლებიც მთელი ამ დროის განმავლობაში ფაქტობრივად ფეხს ძლივს ითრევდნენ, მიადგნენ მდინარე აზოფიას ნაპირებს. და ეს ის მომენტია, როდესაც მათ დაინახეს ის, რასაც მთელი ამ დროის განმავლობაში ნატრობდნენ. მდინარის მეორე მხარეს ცხენზე ამხედრებული კაცი იდგა. ეს ჩილელი მწყემსი, სერხიო კატალანი გახლდათ. მწყემსმა შენიშნა წვერგაუპარსავი და დასახიჩრებული ბიჭები. მიხვდა, რომ მათ დახმარება ჭირდებოდა და შეპირდა, რომ მალე დაუბრუნდებოდა მათ. მდინარესთან დაბრუნებულმა მწყემსმა ბიჭებს პური მიუტანა და ეს იყო პირველი შემთხვევა, როდესაც მათ გააცნობიერეს ის ფაქტი, რომ ისინი გადარჩნენ. ამის შემდეგ ამ ადამიანმა მათ მიაწოდა არგენტინული გაზეთი და თხოვა, რომ ამ გაზეთზე დაეწერა რაიმე მაინც. ნანდო პარადომ დაწერა წერილი, რომელიც მოგვიანებით ისტორიაში შევიდა. მე თვითფრინავიდან მოვდივარ. თვითფრინავიდან, რომელიც მთებში ჩამოვარდა. მე ურუგვაელი ვარ. უკვე 10 დღეა ფეხით მოვდივართ. თვითფრინავში კიდევ 14 დაჭრილი ადამიანია. ჩვენ არ გვაქვს საჭმელი. გთხოვთ, მოგხედეთ. სერხიო სასწრაფოდ გაეშურა უახლოესი პოლიციის განყოფილებასთან, თუმცა გაითვალისწინეთ ის ფაქტი, რომ იგი ცხენზე იყო ამხედრებული და მას ამისთვის 10-ზე მეტი საათი დასჭირდა. ძალიან მალე სამყარომ გაიგო, რომ ის ბიჭები, რომლებიც უკვე 2 თვეა ყველას მკვდარი ეგონა, ცოცხლები ყოფილან. 22 დეკემბერს ჩილეს სამხედრო ვერტმფრენები ნანდო პარადოს მეგზურობით მთებში დაბრუნდნენ. როდესაც ადგილზე დარჩენილებმა რადიოთი გაიგეს, რომ ნანდომ და რობერტომ ცივილიზაციას მიაღწიეს, თვითფრინავის ნანგრევებში დუმილი ისტერიკამ და სიხარულის წრემლებმა ჩაანაცვლა. ვერტმფრენებმა ყინულოვან ტყვეობაში ჩარჩენილი 14 ბიჭიც გამოიყვანეს. ამისთვის მათ 2 რეისი დასჭირდათ. სწორედ ასე დასრულდა 72 დღიანი ყინული ჯოჯოხეთის ტყვეობაში ყოფნა. თუმცა ფსიქოლოგიური და მედიური ჯოჯოხეთი სწორედ მაშინ დაიწყო, როცა ისინი საავადმყოფოებში გადაიყვანეს. თავდაპირველად მთელი მსოფლიო ეიფორიაში იყო. ჟურნალისტებმა ამ მოვლენას ანდების სასწაული უწოდეს, მაგრამ მაშინ, როდესაც რამდენიმე დღემ გაიარა და ეიფორია ცოტათი მიწყნარდა, აბსოლუტურად ყველას გაუჩნდა საკმაოდ ლოგიკური შეკითხვა. როგორ შეძლეს ამ ადამიანებმა 72 დღის განმავლობაში გადარჩენა იმ უნაყოფო მიწაზე, სადაც არც ცხოველი ბინადრობს და არც ბალახი ხარობს. რა თქმა უნდა, ბიჭებს არ სურდათ ამ საკითხზე საუბარი და თავიდან ისინი ერთმანეთში შეთანხმდნენ, რომ ჟურნალისტებს ეტყოდნენ იმას, რომ თვითფრინავის კუთში აღმოჩენილი საკვებით იკვებებოდნენ და მათ ეყოთ ის შოკოლადები, ორცხობილა, ლიქიორი და ძალიან მცირედი სურსაცანოვაგე, რაც აღმოაჩინეს, თუმცა რა თქმა უნდა, ყველა ხვდებოდა იმას, რომ 72 დღიანი მარაგი თვითფრინავში ვერანაირად ვერ იქნებოდა. ეჭვები დღითი დღე იზრდებოდა. ყვითელმა პრესამ ნადირობა გამოაცხადა. სკანდალმა პიკს მიაღწია მაშინ, როცა ჩილეს ერთ-ერთმა წამყვანმა გაზეთმა პირველ გვერდზე გამოაქვეყნა კატასტროფის ადგილზე გადაღებული შოკის მონგრელი ფოტო,
სადაც ადამიანის სხეულის ნაწილები ჩანდა. საზოგადოების დამოკიდებულება მომენტალურად შეიცვალა. გმირებად შერაცხული რაგბისტები ერთ ღამეში კანიბალიზმში დადანაშაულებულ ადამიანებად იქცნენ. ჭორები, თავდასხმები და რელიგიური წნეხი იმდენად გაუსაძლისი გახდა, რომ ბიჭები მიხვდნენ, დამალვას აზრი აღარ ჰქონდა. ჯობდა რომ სიმართლე ჟურნალისტებისთვის ეთქვათ. 1972 წლის 28 დეკემბერს მოეწყო ალბათ კაცობრიობის ისტორიაში ერთ-ერთი ყველაზე მძიმე პრესკონფერენცია, რომელსაც ესწრებოდნენ ის ჟურნალისტები, რომლებიც იდეაში ჩასაფრებულები იყვნენ, იმიტომ რომ მათთვის ყველაზე მნიშვნელოვანი რამ იყო სენსაცია. სწორედ ამ მომენტში ალფრედო დელგადამ ერთ-ერთმა გადარჩენილმა საკმაოდ მშვიდი, მაგრამ რა თქმა უნდა ძალიან ემოციური ამავდროულად საუბარი დაიწყო და მან ახსნა ის მორალური დილემა და არა მხოლოდ მორალური დილემა, არამედ ის პირობაც, რომელიც ბიჭებმა ერთმანეთში დადეს. როცა მივხვდით რომ კვდებოდით, გარშემო კი საჭმელიც არ იყო და გადარჩენის ერთადერთი შანსი ჩვენი გარდაცვლილი მეგობრების სხეული იყო, ჩვენ შევხედეთ ერთმანეთს და მივიღეთ გადაწყვეტილება. ჩვენ დავდეთ შეთანხმება, ერთგვარი აღთქმა. თუ მე მოვკვდები, ჩემი სხეული შენ გეკუთვნის, ოღონდ შენ გადარჩე. ეს იყო სიყვარულის უკანასკნელი აქტი, რათა ჩვენს მშობლებთან ცოცხლები დაუბრუნებულიყავით. ამ სიტყვების შემდეგ დარბაზში სამარისებური სიჩუმე ჩამოწვა. ჟურნალისტები, რომლებიც აქ იყვნენ მოსულები იმისთვის, რომ რაღაც სენსაცია დაეჭირათ, აცრემლებული თვალებით დახვდნენ ფაქტობრივად ამ ბიჭებს. ამ მომენტში ეკლესიამ, საზოგადოებამ და გარდა ამისა გარდაცვლილი ადამიანების მშობლებმა ფაქტობრივად საჯარო განცხადება გააკეთეს, ერთხმად მიიღეს გადაწყვეტილება, რომ აბსოლუტურად ყველა ის დეტალი, რომელიც მათ მოისმინეს ამ პრესკონფერენციაზე, უნდა დარჩენილიყო შიგნითვე და შესაბამისად არ ჩატარებულა არანაირი სასამართლოს ხდომა. საქმე ოფიციალურად დაიხურა. მოგვიანებით ნანდო პარადო იხსენებდა, რომ მას წლების განმავლობაში ესიზმრებოდა ანდებში გატარებული ღამეები. გადარჩენილები ყოველ წელს 22 დეკემბერს ერთად იკრიბებიან მეგობრებისთვის პატივის მისაგებად. მათი გადარჩენის ისტორია მართლაც რომ სასწაულებრივია. გარდა ამისა მორალურად ძალიან დამთვრქმელი და მძიმეა. აქედან გამომდინარე თქვენს კომენტარებს ველოდები, რას ფიქრობთ? თქვენ რომ მსგავს სიტუაციაში ყოფილიყავით, მიიღებდით თუ არა იმ გადაწყვეტილებას, რა გადაწყვეტილებაც მიიღეს ამ ბიჭებმა. მოკლედ დღეისათვის სულ ეს იყო. ძალიან დიდი მადლობა ყველა იმ ადამიანს, რომელმაც ამ მომენტამდე უყურა ვიდეოს. თხოვნა მექნება რომ დაალაიქოთ და გააზიაროთ იგი სოციალურ ქსელებში. და აქვე ძალიან დიდი მადლობა ციფრული ინდუსტრიის აკადემიას იმისთვის, რომ უკვე არაერთი დღეა ჩემს არხს გვერდში უდგას. და გარდა ამისა, მოგცა პრომოკოდი სახელად პორტალი, რომელიც შეგიძლიათ შეიყვანოთ კურსზე რეგისტრაციის დროს და მიიღოთ 15%-იანი ფასდაკლება. დღეისათვის სულ ეს იყო. დროებით.